ყოველ ხუთშაბათს საღამოს 8:00-ზე რადიო ძველი ქალაქის ეთერში უსმინეთ გიორგი პირველის საავტორო გადაცემას მაკედონილი, რომლის მიზანია გაგაცნოთ ლეგენდარული სიმღერების შექმნის ისტორია, ცნობილი ჰიტები და მათი ავტორები. მაკედონილი, რადიო ძველი ქალაქის ეთერში. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი პირველი და თქვენ უსმენთ ჩემს საავტორო გადაცემას მაკედონელს. ამ გადაცემაში ვისაუბრებ სტივ ვანდერის უგდავი ჰიტის Isn't She Lovely შესახებ, რომელიც შეცვლილი 1976 წელს გამოშვებულ ალბომში Songs in the Key of Life. ინსპირაცია მისი შვილი აიშა მორისი იყო, სიმღერაშიც თავის თავს ველოცავს შვილის შეძენას, რომ ასეთი ლამაზი შვილი დაიბადა. კონსტრუქტიულად სიმღერა ჯაზ და პოპ ელემენტების მატარებელია, რომელიც ერთმანეთში იცვლება. ვანდერმა ორი განსხვავებული ვერსია ჩაწერა ამ სიმღერის. გრძელ ვერსიაში თავდაპირველად ბავშვის სტირილი ისმის, რომელიც ფონად გასწევს სიმღერას, ხოლო მოკლე ვერსიაში, რომელსაც რადიო ედიტსაც უწოდებენ, მორგებულია რადიოს ხანგრძლივობაზე. ხანგრძლივ ვერსიაში, სადაც ახალდაბადებული ბავშვის სტირილი ისმის, სუბიექტი აიშა არ არის, მაგრამ სიმღერის ბოლოს, როდესაც ტივი ამბობს Come on Aisha get out of the water baby, ძალიან ნაცნობია მშობლებისთვის, ვინაიდან და რადგანაც შვილს უხმობს ბანაობისკენ. აიშა ვონდერს იოლანდა სიმონსის განხავდა და ისიც შეიყვანა სიმღერაში ტექსტით. Lonely it could have not been done without you who conceived the one. ამ კომპოზიციაში სტივი ვანდერი ყველა ინსტრუმენტზე უკრავდა გარდა რაღაც ნაწილი კლავიშისა, ის გრეგ ფილინჯერსმა ჩაწერა. ალბომი ჩაიწერა სტუდიაში The Hit Factory-ში, ნიუ-იორკში, სადაც ისეთი ცნობილ მუსიკოსებს დაგვ ნამუშევარი, როგორებიც არიან ჯონ ლენონი, ბრიუს სპრინგსტინი, პოლ საიმონი და მრავალი სხვა. სიმღერა ძალიან ბევრ კინოშია გაჟღერებული, მაგალითად Iwana Man, Sea of Roses, Designing Women. პირველად Billboard Hot 100-ში სიმღერა 2011 წელს მოხვდა, როდესაც ეს ზეგ ლიმ შეასრულა. Cover ვერსია აქვს ისეთ ცნობილ მუსიკოსებს, როგორებიც არიან Frank Sinatra, David Burtoni და Freddie Cowley. ვანდერმა სიმღერა 2012 წელს შეასრულა ელიზაბეთ მეორისთვის ტექსტის ცოტაოდენი ცვლილებით, რომელიც ელიზაბეთზე იყო მორგებული. გვენსმენდით რადიო ძველ ქალაქ სიხშირე FM 107.9-ზე.